ნებისმიერ არის აღმოჩენილი ეს თქვენ შეამჩნიეთ თუ რა მოხდა რეალურად? საღამოშობის ეკა, ეს მანქანა შეამჩნიე პირველივე დღეებში, როცა სააკაშვილი გადმოიყვანეს გორის ჰოსპიტალში, ჩემი თვალით მახე ეს მანქანა, შემდეგ დავიწყე მოძიება რა მანქანა არის, ველაპარაკე უამრავ ექსპერტს საქართველოს და საზღვარგარეთ, აუღწერე ზუსტად, შემდეგ ნახე მისი მსგავსი ფოტოები, გავიარე ექსპერტებთან კონსულტაციები და დამიდასტურეს როგორც სისტემის, ჩვენ ქვეყნის სისტემის შიგნით, ვის ამ მანქანას მართავს სამსახურებიდან, ეს არის სახელმწიფო და სპეციალური სამსახურის მანქანა, რომელსაც იყენებენ ჯემერად, ამას რუსულად კუპოლი ეწოდება, ხალხმა ეს უფრო კარგად იცის, ანუ გუმბათი. ეს მანქანა ასხივებს რადიო ელექტრომაგნიტურ ტალღებს, რომელიც სპეციფიკური დანიშნულებით გამოიყენება. მის დანიშნულება არ არის ადამიანის მოკვლა, მაგრამ იწვევს სიკვდილს. მისი სიმძლავრიდან გამომდინარე, სიმძლავრე რომ მიხვდეთ რა აქვს, მაგალითად ქალაქის მასშტაბით ჩვენ GSM-ის ანძები ვიცით რომ აყენია, ხო, მაგალითად მარტის ან GEOCELL-ის ან სხვადასხვა. ეს ანძები დღეს ქალაქში არის 10-დან 15 ვატამდე სიმძლავრის. ამ მანქანის ერთი ანტენა ასხივებს დაახლოებით 20 ვატის გამოსხივებას. ჯამში ეს მანქანა 1500 ან 1.5 კილოვატს გამოსხივებას ვატის სიმძლავრის გამოსხივებას ასხებს, რომელიც სასიკვდილოა. ეს არის რადიაციული გამოსხივება, ხო ბატონ გიორგი, რომ დავაზუსტო. ეს არის რადიაციული, ეს ზუსტად კი. ხო, რადიაცია არის ყველაფერი, რაც გამოსხივდება, მაგრამ ეს კონკრეტული ტალღა არის ელექტრომაგნიტული ტალღა. და ელექტრომაგნიტური ტალღა, რომელიც იწვევს მის სიმძლავრიდან გამომდინარე მაღალი სიხშირის გამოსხივება, იწვევს დაავადებას და სიკვდილს. ამის გამოყენება შეიძლება სპეცოპერაციების დროს, დასახშობად კომუნიკაციისა, ნებისმიერ სხვადასხვა დანიშნულებით, მაგრამ ძალიან კონკრეტული მოკლე ვადიანად და კონკრეტული ამოცანის შესასრულებლად. ეს მანქანა დაყენებული არის მიშას პალატის ქვევით და ამ მანქანის მოქმედება არის, აი, იმიტომ ახსენე გუმბათი და კუპოლი, იმიტომ ეს ერთგვარ ფარს ქმნის სხვადასხვა, მაგრამ ეს არის ტალღები, რომელიც იწვევს სიკვდილს და არ შეიძლება ამ ფარის ქვეშ ან ფართან ადამიანების ყოლა. ვინც მანქანაში ანუ არა მარტო მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლეა საფრთხეში, რამდენადაც ახლა თქვენგან ვისმენ, არამედ იქ მედპერსონალის და ყველა იმ ადამიანის, ვინც იქ იმყოფება რაღაც გარკვეულ რადიუსში, ხო? ასე გამოდის. ყველა, მათ შორის მოსახლეობა, რომელიც ჰოსპიტალთან გარშემო ცხოვრობს, მათ სიცოცხლე არის საფრთხეში, ესენი არის დასხივების ელექტრომაგნიტული მაღალი სიხშირის ტალღების დასხივების ქვეშ არიან. აი ახლა ჩემს გარშემო ხო ხედავთ უამრავ პოლიციელს, ხო? ეს ყველა პოლიციელი არის დასხივების ობიექტი. ყველა მათზე ხორცელდება გავლენა. აი ამ გავლენით მათი ჯანმრთელობა ცირდება და ეს სასიკვდილო რაც უფრო დიდხანს გაჭერდებიან, ეს მათი ჯანმრთელობის იმგვარ დაზიანებას იწვევს, რომელიც სასიკვდილოა. ეს ადამიანი. კი, მაგრამ ალბათ რაღაცა დროის